ონლაინ ტელევიზია GNTV-ის გადამღები ჯგუფი და არასამთავრობო ორგანიზაცია იმედის ხიდის დირექტორი თეკლა მწარიაშვილი ცხრამუხაში არსებულ მარწყვის სათბურის ახალგაზრდა მეპატრონეს ბიზნესმენ გიორგი ნაცაბიძეს ესტუმნა. მართლაც დასაფასებელია ის ფაქტი, რომ 20 წლის სტუდენტმა ბიჭმა ამხელა საქმე ითვირთა და წარმატებულად უძღვება ამ ყველაფერს. არასამთავრობო ორგანიზაცია იმედის ხიდი უკვე აქტუალურად ჩაერთვება და ხელს შეუწყობს გიორგის სამომავლო გეგმების განხორციელებაში. გიორგი, რა აღთვალებულები ვართ, რასაც ქვია. ანუ ზოგადად დავიწყოთ იმით, რომ რა ჯიშია, როგორ მოგივიდა ეს იდეა და საერთოდ რა. ეს არის სან ანდრეასის ჯიშის რემონტატული მარწყვი, რომელიც მთელ წლის განმავლობაში მსხმოიარობს. ძირითადად 4 ჯელის ხავს მოსავალს და 2 კვირა ისვენებს ყვავილობიდან მოსავლამდე. დანარჩენ სული პერიოდი არ არის ესე იგი. კი, დანარჩენ სული ძლევა მოსავალს მთელ წლის განმავლობაში. აქვს მუქი წითელი ფერი, აი როგორც ჩანს, ასევე არის ძალიან არომატული. სუნი აქვს რაღაცა. კი, სუნი აქვს, აი რაღაც უცხო. ანუ მარწყვის წარმოების იდეა გამიჩნდა მისი დეფიციტური რაოდენობიდან. კი. ზოგადად, ნუ საქართველოში იმპორტირებულია და ასევე, ნუ ხაშურში ძირითადად. ერთადერთი მარწყვის სათბურია ხაშურის რაიონში. კიდე ვისაუბრებ ჩვენ ამ მარწყვის შესახებ. ეს რაც არის კონსტრუქცია აწყობილი, ეს როგორ მოახერხე, რამდენადაც ვიცი, შუშენ მუშაობდი და იდეა შენი იყო და ანუ ამ კონსტრუქციის იდეა მე თვითონ გამიჩნდა. ნუ ბევრი ფიქრეთ, როგორ უნდა ყოფილიყო, რომ კარგი მოსავალი მიგვიღო და შევარჩიეთ ეს მასალა. უფრო ღრმაც არის, რადგან კარგად გაითქვას ფესვი. ავი ფერი უფრო მზეს იზიდავს. და უფრო მეტი სითბოა ვიდრე. კი, ანუ ფერსაც აქვს სამშენებლოში მნიშვნელობა. კი. და რა მაინტერესებს, იცი სპეციალური მიწა? ნუ ეს არის სპეციალური მიწა, შესაძლებელი გვაქვს რამდენიმე მიწის ნიადაგი. ნუ ასე მჟავიანობაზეც ჩავატარეთ ტესტი თბილისში და შემდეგ შევიტანეთ თაბაში, რათა შეგვემცირებინა მჟავიანობა. რომ მაგალ იყო, კი. ამის ნორმა არის 6.5, 6 მჟავიანობა. ეს სუშენი მოკლებით არის გაკეთებული. კი, კი, ყველაფერი. ანუ თითო ძირზე მსხმოიარობა არის კილოდან კილონახევრამდე, აქ მაგ 1400 ძირი ჯერჯერობით. თუმცა ვაპირებ უფრო დავტვირთოთ. ანუ ეს ერთი ძირი ახლა სიტყვაზე ვამბობ, მოგცეს ჩვენ ერთ კილოს გამავლობაში კილოდან კილონახევარში. კი. თუმცა მაინც არა ხაშურში, მაინც გონიათ რომ თურქული მარწყვია და არ იცის ცნობადობა ნაკლებია. ну вот что идея იყო აი აქ მოსulis ესეც რომ უფრო მეტი ადამიანი გაიგებს. თბილისში არის ძალიან მაგარი რესტორნები, ვისთანაც მე მაქვს ურთიერთობა და დაინტერესებია როცა მე მივაწვი ამ მასალას. იქ ფასის გაცილები დიდია გესმის, რომ მინდა რომ აი 12 ლარზე მეტად ჩავაბაროთ, როცა ზამთარში იმის ფუფუნება იქნება ადამიანს რომ შეჭამოს პინაპირ ესე მოკრეფილი. თან ეკოლოგიურად სუფთან ვიყენებ ჩხამ ქიმიკატებს. ძალიან დიდი სიახლე იყო ჩემთვის აი მარწყვი. მარწყვის თემა ყველა იქ დავწერეთ, უნახეთ მესაკუს დავდე რომ ყველასთვის გემრიელი თქო რა. კი. აი მეერთვის თქვენს და გასინჯეთ. თვითონ შეხედულებაც არის, აი რაღაცა ისეთი ჯამთელი ის აქვს მართლა რა, რასაც ამბობ შე. ამასა განსაკუთრებული სუნი, აი ყველა ვინც იმაშულა ნახულობს, კი. აი მე რო ბახში მომიკრეფია სეზონზე, ეგ არის. ი ყველას გირჩევთ, აი ძალიან საოცარი სუნი აქვს და არის ძალიან არომატული და რა სავარია, აი ყოველგვარი პესტიციდების გარეშეა, მე ხო ვნახე და ეკოლოგიურად სუფთად მოყავს ამ ადამიანს ეს ყველა. რამდენი წლის ახრიერ? 20 წლის რა. 20 წლის. კი. გავიგე USAID-ის პროექტი ეს ჯორჯიას მათმა დამაფინანსეს 5300 ლარით. კრისტალის ახალგაზრდა მეწარმეთა სკოლა, რომელშიც გავიარე ტრენინგები, ნუ მარკეტინგთან, ბიზნეს გეგმის შედგენასთან დაკავშირებით. და ისინი მომეხმარნენ ამ ბიზნეს იდეის განხორციელებაში. ჩემი მეორე პროფესია ბიზნეს მარკეტინგი და მენეჯმენტი და გამიხარდა რომ ესე მართლა სწორად აღარ დაგეგმილი რაც მელაპარაკე და როგორც უნდა ჩაიშალოს თემა ზუსტად ჩაშალე ისე რომ შემოსული თანხა პირდაპირ მიდის ისევ იგივე ბიზნესში ბრუნდება და ვითარდება. ეს არის უნიშნელოვანესი
სვათაშორის სურამის დეფიციტია ხოლმე, რომ რაღაცა შემოსავალი იწება და იწებენ ესე ვთქვათ უხეშად რო ვთქვათ ამის შეჭმას უკვე. კი. არადა თვითონ ჭირდება იმას ჯერ თავის თავთა რომ გაიზარდოს მასშტაბურობა, მასშტაბურობა. კი, რა თქმა უნდა, ჩადებული ინვესტირება ყოველთვის მერე მზარდია ხო შემოსავალს. კი, კი. და ჯობია რომ დაიწყო ასე ვთქვათ. აი მეს ვეუბნები რომ რაღაცა უნდა დაიწყო, გესმით? აი თუნდაც მე ტელევიზია რო გავაკეთე გიორგი მარტივად გეტყვი თავიდან ეცნებოდათ ხო ონლაინ ტელევიზია რაღაცა. მითუმეტეს შენ დამეთახმები და დარწმუნებული ვარ შირათ სოციალურ ქსელი დაჭირდება თუნდაც ამ ბიზნესში რომ მოიძიო ინფორმაცია და სოც მედია. ვინაიდან საშუალება არ ქონდა მე რო ხა დიდი ტელევიზია გამეკეთებინა გიორგი. დავიწყე სოციალური მედიით პატარა, აი როგორც შენ თქვი, აგურა შესანახი რაც იქნებოდა. დღეს უკვე იზიარებთ ჩემ ვიდეოებს, მოწონთ. მიმიყვი ხო? რაღაცა ძრა თუ არისო? და მე უკვე ვიღაცა რომ გამოჩდება უკვე შენ რაღაცა სახვედრებს სიტყვაზე ვამბობ რომ მე საუბრო რაღაც განვითარებაზე და ხა შენ იდეა რო გაქვს ერთია მე უკვე დავინახე შენი საქმე. ეხლა თუ ვინმე შემოვა და იტყვის რომ აი გიორგი ჩემო მეგობარო მე უკვე მე შემიძლია რომ $50,000 მოქცე შენ და მოდი ეს საქმე გავაფართოვოთ. ის რატო გეტყვის ამას? იმიტომ რომ დაინახა რომ შენ უკვე გესმის ეს საქმე და რამდენად მზადხარ დიდი ინვესტიცია მიიღო. აიღო შენ თავზე. Ну, უკვე მზად ვარ, იმიტომ რომ შევისწავლე ეს საქმე კარგად და ვიცი, თავიდანაც გეგმავდი, მაგრამ დაუფიქრდი ისე იმ შემოსავალს და ხარჯებს როგორ იქნებოდა. თქვათ რომ გამეკეთებინა უფრო ბევრად დიდი სათფური, ну, ისე გათბობა ან ზამთარში როგორ იქნებოდა ეს ყველაფერი უფრო და თან გატესტილიც არ ქონდა ბაზარი ესე თქვათ რომ როგორ რამდენად მიიღე. კი, თან ხაშურში პირველია ეს სათფური მარწყვის და ეს საერთო ხაშურშია, გაგითხული გაქვს, მე ვიცი რომ არც შიდა ქართლში არ არის მსგავსი მარწყვის სათფური. შიდა ქართლშიც არ მაქვს, იმიტომ როცა მინდოდა გამეგო როგორ გამეკეთებინა, ვერ მოვიძიე. არა, მე ვერ მოვიძიე, ხა გავგუკე შიდა ქართლში ვერ მოვიძიე. რაღაცები მოვიძიე სხვათაშორის კახეთის მხარეს, 1-2 მსგავსი და ჯის ვერ გეტყვი ხა ზუსტად როგორ იყო, მაგრამ უფრო ბევრად მცირე მასშტაბი იყო ვიდრე შენ გაქვს. უფრო პატარა. ალბათ იქაც აკვირდებია, იმიტომ რომ როგორც შენ თქვი, აი ერევანში ხშირად უკვე თურქული იმაში. ეს მომენტიც არის, რომ ბაზარში სწორი ინფორმაციით მივიტანოთ. გაქვს სპეციალური შეფუთვა ან რაღაცა მარკეტინგის თვალსაზრისით? აა ჯერჯერობით არაფერი მაქვს, მაგრამ თუმცა ბრენდირებაც უნდა გაუკეთო, კი, ყველაფერი. რო არის რაღაც სახეთა რო ასოცირდება, აი მაგალითად კულა. ჩემთვის ასოცირდება ხარისხთან, მითუმეტეს ძვირია, ხო? მაგრამ აი ეს მირჩევნია. და ალბათ ამ კუთხითაც იმუშავოთ, ხო? რაღაც ინოვაციურ შეფუთვაზეც ვფიქრობ, ამას ადრე მონაპარაკებაზე ვიყავ ერთ-ერთ მწარმოებლებთან. რა, ჯერჯერობით დიზაინზე ვფიქრობთ, როგორი უნდა გქონდეს. ანუ უკვე შემუშავების თემაშია. ანუ მინდა გითხრათ, რომ აი ჩემთვის მაგალითად პირადად ისიც სასახარულოა, რომ მე შობა ახარწერს გიორგისთან შემიძლია მოვიდე და შევიზინო ესეთი ნატურალური პროდუქტი, მარწყვი ყველასათვის გებრიელი და თან ზამთარში, ხო? ანუ ამას სხვა დათვითოცა ალბათ, ხო, ზამთარში რომ მარწყვს მიირთმევ და თან ესე დაკრეფის, ესე ვთქვა. გიორგი გილოცავ და მე აი არწმუნებული ვარ, რომ ველაპარაკები უდიდეს მომავალ ბიზნესმენს, თუნდაც ამ სფეროში და საერთოდ.